მოგესალმებით. ეს კვირა ალბათ ყველასთვის ძალიან მძიმე კვირად აღქმული არის. ამდენი ერთ კვირაში პოლიტპატიმარი არათუ საქართველოში, ალბათ ძალიან ცოტა ქვეყანას თუ ახსოვს. ეს არ არის იმის მიზეზი, რომ ჩვენ გავჩერდეთ, იმიტომ რომ პირიქით ის რაც ხდება, მაჩვენებელი არის იმისი, რომ ჩვენ ვართ უფრო ძლიერი. ის ფაქტი, რომ პლატფორმის პრაქტიკულად ყველა ლიდერი ციხეში არის, აჩვენებს თუ რამდენად აწუხებთ მათ ეს წინააღმდეგობის ერთობა. ამიტომ პასუხი იმაზე თუ რაც ხდება, არის კიდევ ერთი ნაბიჯი წინ. და ერთი ნაბიჯი წინ ნიშნავს ერთი ნაბიჯი წინ ერთობაში, ყველასი ერთად დგომა. და ამისი საშუალება გვეძლევა კვირას 8 საათზე, რომ ყველანი გამოვიდეთ და მე ყველას თითოეულ ადამიანს, რომელიც უყურებს დღეს რა ხდება საქართველოში, რომელსაც ესმის, ან რომელიც გრძნობს თუ საითკენ მიყავთ ეს ქვეყანა, ეს ის დღეა, როცა უნდა გამოვიდეთ ყველანი ერთად, პარტიების წევრები, აქტივისტები, მშობლები, არასამთავრობოები, ცალკეული ადამიანები, რომლებიც ვერ და არ მოდიან ყოველდღიურად პროტესტში, ყველანი ერთად. მე ვიქნები იქა, თქვენ იქნებით იქა, ჩვენ დავდგებით ერთად და დავანახევთ პასუხად, თუ რამდენად ძლიერი არის საქართველოს ერთიანობა, თუ რამდენად ძლიერი არის ეს საზოგადოება, თუ რამდენად ძლიერი არის წინააღმდეგობა. და ეს არის ერთადერთი ღირსეული პასუხი ჩვენი ღირსეული მომავლისთვის. დიდი მადლობა.